მოგესალმებათ ინოვაციური ონლაინ პროექტი. მე ვარ თამარ გუგუნიშვილი და ეს არის ჩვენი ალგებრული ნაწილის მე-12 ვიდეო ლექცია. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ნაწილზე, პროცენტზე, ასევე განვიხილავთ ამოცანებს და მაგალითებს. Რიცხვის წილადი ნაწილი რომ ვიპოვოთ, საჭიროა ეს რიცხვი გავამრავლოთ წილადზე. Მაგალითად, თუ გვაინტერესებს 25-ის 1/5 ნაწილი რა იქნება, ეს რიცხვი უნდა გავამრავლოთ წილად ნაწილზე, ანუ 25 გამრავლებული 1/5-ზე. 5 და 25 შეგვიძლია შევკვეთოთ და იქნება 5, 5 გამრავლებული 1-ზე 5, ანუ 25-ის 1/5 ნაწილი იქნება 5. ამოხსნათ შემდეგი მაგალითი, რა იქნება 12-ის 2/3 ნაწილი. მარტივად 12 გავამრავლოთ 2/3-ზე. ხედავთ რომ ნიშნული აქაც იკვეცება 12-თან, იქნება რიცხვში 4, 4 გამრავლებული 2-ზე 8. ანუ 12-ის 2/3 ნაწილი ყოფილა 8-ის ტოლი. როდესაც არ ვიცით რიცხვი, მაგრამ ვიცით რომ ამ რიცხვის 2/5 ნაწილი არის 6. აღვნიშნოთ ჩვენი უცნობი რიცხვი x-ი, ანუ x-ის 2/5 ნაწილი არის 6 და ჩავწეროთ x-ი გავამრავლოთ 2/5-ზე უდრის 6. x-ი უდრის 6-ი გაყოფილი 2/5-ზე. x-ი უდრის 6-ი გავამრავლოთ, უნდა ავატრიალოთ მრიცხველი და მნიშვნელი 5/2-ზე. შევკვეცოთ 2 და 6-ი, ეს იქნება 3, x-ი უდრის 3-ჯერ 5, 15-ს. ამრიგად 15-ის 2/5 ნაწილი ყოფილა 6. დასამტკიცებლად შევიტანოთ 15 გავამრავლოთ 2/5-ზე. უნდა მივიღოთ 6. ნახოთ, 15 რომ გავყოთ 5-ზე, ეს იქნება 3, 3 გამრავლებული 2-ზე, ეს არის 6. ანუ ჩვენი ამოხსნა არის სწორი, რომ 15-ის 2/5 ნაწილი არის 6-ის ტოლი. იმისათვის რომ გავიგოთ 1 x რიცხვი მეორე y რიცხვის რა ნაწილია, საჭიროა რომ x-ი გავყოთ y-ზე. მაგალითად, განვიხილოთ 4 48-ის რა ნაწილია. აუცილებელია რომ 4 შევაფართოთ 48-თან. შევკვეცოთ 4 და 48, რიცხვში იქნება 1, მნიშვნელში იქნება 2, ანუ 1/12. 4 48-ის 1/12 ნაწილია. რა იქნება 5 25-ის რა ნაწილი? 5 უნდა შევაფარდოთ 25-თან. ანუ ეს იქნება 1/5. 24 240-ის რა ნაწილია? 24 უნდა შევაფარდოთ 240-თან და ეს იქნება 1/1 ნაწილი. ახლა კი გადავიდეთ პროცენტებზე. რაიმე რიცხვის 1/1 ნაწილს ამ რიცხვის 1% ეწოდება. მაგალითად, ჩვენ თუ გვაქვს a და გვაინტერესებს მისი x%, ეს იქნება a გამრავლებული x/1. თუ კი გვაქვს 280-ის 5%, რა იქნება? 280 უნდა გავამრავლოთ 5-ზე და შევაფარდოთ 100-თან. მოდით შევკვეცოთ ნულები. 5 და 10-ს ვიცით რომ იკვეცება 5-ზე, ანუ რიცხვში გვექნება 1, მნიშვნელში 2. 28 და 2-ც იკვეცება და რიცხვში იქნება 14. ამრიგად 280-ის 5% ყოფილა 14. რა იქნება 170-ის 20%? გავიგოთ, 170 უნდა გავამრავლოთ 20-ზე და უნდა შევაფარდოთ 100-თან. შევკვეცოთ ნულები და იქნება 17 გამრავლებული 2-ზე, ანუ 34. 170-ის 20% ყოფილა 34-ის ტოლი. ახლა კი ვიპოვოთ რიცხვი, რომლის 5% უდრის 15. ჩვენთვის უცნობი რიცხვი აღვნიშნოთ x-ი, ანუ x-ის 5% უდრის 15 და ჩავწეროთ x-ი გავამრავლოთ 5/1-ზე, ეს უდრის 15. შევასრულოთ ერთუცნობიანი განტოლების ამოხსნა. x-ი გამრავლებული 5-ზე, 5x-ი უდრის
ასი გამრავლებული 15-ზე, ანუ 1500. X-ი უდრის 1500-ი გაყოფილი 5-ზე. 15-ში 5 თავსდება 3-ჯერ, ამიტომ იქნება 300. ამრიგად 305% ყოფილა 15-ის ტოლი. გადავიდეთ შემდეგ მაგალითზე, დავუშვათ X-ის 20% უდრის 150-ს, ანუ ჩვენ გვეკითხებიან უცნობი X. რისი 20% არის 150-ის ტოლი. შევასრულოთ აქაც ერთუცნობიანი განტოლების ამოხსნა, ანუ X-ი გავამრავლოთ 20-ზე, შევაფარდოთ 100-თან, ეს უდრის 150-ს. ჯვარედინად გადავამრავლოთ 20X-ი. უდრის 150-ი. ორი ნული მიუწეროთ, X-ი უდრის. შევკვეცოთ ნულები, 1500-ი გაყოფილი 2-ზე, კი ვიცით რომ არის 750. ამრიგად 750-ის 20% არის 150-ის ტოლი. იმისათვის რომ გავიგოთ ა რიცხვი ბ რიცხვის რამდენი პროცენტია, აუცილებელია რომ მათი ფარდობა გავამრავლოთ 100-ზე. მაგალითად 4 20-ის რამდენი პროცენტია, თუ გვაინტერესებს 4 უნდა შევაფარდოთ 20-თან და უნდა გავამრავლოთ 100%-ზე. და ეს იქნება. ნულები შევუკვეცოთ, ანუ 10-ზე გავყოთ მრიცხვალიც და მნიშვნელიც. 2 და 4-ით შევკვეცოთ 2-ზე, მრიცხვალში იქნება 2 მნიშვნელში 1, 2 გამრავლებული 10-ზე, ეს იქნება 20%. ანუ 4 20-ის 20% ყოფილა. რაც შეეხება თუ რას უდრის 40, რამდენი პროცენტია 440-ის, აქაც ანალოგიურად უნდა მოვიქცეთ, ანუ 40 შევაფარდოთ 440-თან და გავამრავლოთ 100%-ზე. ეს იქნება. შევკვეცოთ ნულები, 10-ზე გავყოთ მრიცხვალიც და მნიშვნელიც. 4-ზე გავყოთ მრიცხვალში 1 იქნება, მნიშვნელში 11. 1 რომ გავამრავლოთ 100-ზე, მრიცხვალში დაგვიჯდება 100, ხოლო მნიშვნელში გადავა 11. ანუ 40 440-ის 111%-ი ყოფილა. თუ კი გვაინტერესებს 10-ის 120%, ეს იქნება 10 გამრავლებული 120-ზე და შეფარდებული 100-თან. შევკვეცოთ და გვექნება 12. ამრიგად 10-ის 120% უდრის 12-ს. 9 27-ის რამდენი პროცენტია ამის საპოვნელად, აუცილებელია რომ 9 შევაფარდოთ 27-თან და გავამრავლოთ 100%-ზე. ეს იქნება. 9 და 27 შევკვეცოთ 9-ზე, მრიცხვალში 1, მნიშვნელში 3 და იქნება 100 შეფარდებული 3-თან. 360-ის 10% კი იქნება 360 გამრავლებული 10-ზე, შეფარდებული 100-თან. ანუ ეს უდრის 36-ს. ანუ 360-ის 10% უდრის 36-ს. პროცენტზე და ნაწილზე სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.